მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა საუბრების სტუდიაში, მე კი მისი წამყვანი ივანე ყიფიანი გახლავართ. დღევანდელ გადაცემას ჩემთან ერთად წარუძღობა ორი უშვენიერესი მანდილოსანი, კატო გუდუშაური და მარიამ ჩიკოვანი, ხოლო ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ტევ კვირიკეს შექმნის იდეის ავტორი ნიკა ყოლბაია. მოგესალმებით. უღურმესი მადლობა სტუდიაში მომძანებისთვის, ვიცი როგორ დაკავებული ხარ და მადლობა რომ დრო გამონახე რომ მოსულიყავი დღეს ჩვენთან გადაცემაში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Da, gândul primul că trebuie să sursăm Maria să dăgi sos, da. Și că trebuie să faci primul idei să autori. Da, mă interesează. Rodis gagi ce te-ai dierom, ce am o calibre buni, ca este televiziunea, nu? Te vei curi că măsăr te vei să tuiș. Mă distrez cu ce te-a xlopit istoria, să vor dați o te vei curi că este istoria. Este că te-a xlopit sapuli, trăvând de trăi sapuli, rodis ați șeikna. Este că te mama a smiat toate ideea, roșe șeikna este televizia. On este ideea, om xalot computerul versia. Შემდეგ გვიმუშავე რაღაც პერიოდი და გავაკეთე live stream-ის პირველი, ესე ვთქვათ, მაუწყებლობა, სადაც გადიოდა მამა გიორგის ყოფილი ფილმები, რომ ფილმები, გადაცემები, რომლებიც აქვს ჩაწერილი და გადიოდა ერთსულონების ეთერში. შემდეგ უბრალოდ live stream-ი არის ყო იმდენად პოპულარული ქართული მხრივ, რომ ვთქვათ, ბევრი მომხმარებელი ყოლობდა და ამიტომ გადავედით my video-ზე. My video-ზე დაახლოებით ერთი თვე დამჭირდა იმისათვის, რომ ყველაფერი მოგვემზადებინა ტექნიკურად, ისეც იქ დრო გადავედით. შემდეგ იყო მამოს სურვილი ქონდა, რომ გაფართოვებულიყო მაი ვიდეო ისეთია, ანუ მეორე ნაბიჯია უკვე დიდი სერიოზული ტელევიზიისკენ. და ბოლოს მაი ვიდეოს წარმომადგენლებთან იყო შეხვედრა და იმათ ქონდათ, ესე ვთქვათ, მოგვაწოდეს ესე რომ უფრო გაფართოვდით, უფრო კარგი იქნება თქვენთვისაც და აქედან წამოვიდა. მე არ ვიყავ მე საქართველოში და მამა მირეკავს ტელეფონზე. და მეუბნება რომ ის ქვია თუ შეიძლება გამირკვიო როგორ შეიძლება შეიქმნას რადიო. და როდესაც მაუწყებელში მარეგულო საბჭოში მივიდნენ, იქ იყო ესეთი მოთხოვნა რომ რადიოზე აღარ იყო შესაძლებელი, რომ ახალი არხი გახსნილიყო, სატელევიზიო გასულიყო და ამიტომ გადაწყვიტა მამამ ტელევიზიის გახსნა. დაარქვა ტელევიზია კვირიკე, დაარსა ტელევიზია კვირიკე და მის დამარსებლად ითვლება მამა გიორგი, მაგრამ დირექტორი სხვაპირია. ძალიან კარგი, ანუ საბოლოოდ რამდენი ხანი დასჭირდა თავიდან ბოლომდე იდეის პრაქტიკულად საკითხამდე მიყვანამდე, ანუ საბოლოოდ ჩამოვიდა. პირველად რაც გავიდა იდეის დონეზე მივაწოდე მომავალს და შემდეგ მუშაობდი დაახლოებით ერთი თვე მე მარტო, რომ live stream-ზე გავსულიყავით. Live stream-ის შემდეგ მაი ვიდეოზეც დაახლოებით სამ თვეში გავედით, იმიტომ რომ იყო სეზონი. ანუ ძალიან ცირე ხანში ხო მოხდა? სეზონი იყო. მაი ვიდეო ისეთ ის არის, ანუ არც ერთული იყო და პოპულარულია ხალხში, ძალიან დიდი მომხმარებელი იყო მასშტაბით და ამიტომ გვინდოდა იქაც და ბარემ ქართულიც იყო და ავითვისაც, ესეც დაახლოებით ერთი 15 დღე დამჭირდა იმისათვის, რომ მთლიან მომზადდა ყველაფერი, რომ ვთქვათ, გადავსულიყავით მაი ვიდეოზე. შემდეგ რო გადავედით მაი ვიდეოზე, იდეა იყო რომ გითხარით უცხოეთში ყავით, ხო დაახლოებით ნოემბერში იყო სადღაც ესე, როგორც ესე ვთქვათ, დაფუძნება უკვე დეკემბერში იყო, მაგრამ იდეის დონე მომზადება ყოველთვის იყო ეს ნოემბერში. ნოემბრიდან დეკემბრამდე მომზადება მომზადებოდა. ბუნებრივი ეს არის უბრალოდ რომ მიხვიდე დაარსო და მეტი არაფერი. ყოველფერი თუნდაც ბოლოდი ხარჯები პროგრამაა გასათვალისწინებელი. გავაგრძელო რომ პირველი ნაკადი, პირველი ბავშვები, ჩვენ ვიცით რომ ახალ-ახალი თაობა სულ მოდის და ეს ცვლა მუდმივად არის, რაც ჩემი აზრით ძალიან კარგია. პირველი ნაკადი, ის პირველი რაც ყველაზე რთული იყო ალბათ მიგეღოთ, რაზეც უნდა ასე თუ ისე დაფუძნებული იყო ტელევიზია, რა პრინციპებით, რა კრიტერიუმებით შეფასდა და იყოთ რამხელა იყო მოთხოვნა და სურვილი იმისა რომ ტევე კვირიკეში მოსულიყვნენ ბავშვები. მოდი დავიწყებ იქიდან რომ მე არ ვიყავი საქართველოში მაგ დროსაც. ანუ მაგრამ ვიცი, იმიტომ რომ ხშირი კონტაქტი ქონდა და ხშირი ინფორმაციის გაცვლა ხდებოდა მე და მამა შორის და როგორც ვიცოდი, იყო ის მოთხოვნები რომ უნდა შეიძლება ბავშვებს თავისუფლად საუბარი ეთერში არ გაჭირვებოდა და იყო ჩაწერები სკოლებში და სკოლებიდან იყო არჩეული ბავშვები, რომლებიც შეიძლება და მოსულიყო ტელევიზიაში. პირველი ნაკადის შერჩევა იყო დაახლოებით დეკემბრის ბოლოსკენ. დეკემბერში უკვე ეს ბავშვები პირველ გადაცემას ჩაწერეს, რომელიც თქვენს გასოთ მომავალ თაობაში იყო. შემდეგ გადაანაწილეს სხვადასხვა გადაცემებში.
Da, ხახს ძალიან უნდა და დღესაც ბევრი გწევს Facebook-ზე, მაგრამ უბრალოდ აქამდე არ იყო ფიზიკური შესაძლებლობა იმისი, რომ ახალი ბავშვები მიყვეყოთ. ახლა არ ვიცი, მაგრამ გიორგი რასაც გადაწყვეტს იმის შეხედვით. მომავალზე ყველაფერი დამოკიდებულია. ჩემი აზრით არის ძალიან კარგი, კარგი ის, რომ ეს ტელევიზია არის მოზარდებისათვის, რადგან მოზარდების პრობლემებს მათ მიდგომებს გაიგებენ უფროსებით და ასევე მოზარდებისათვის ძალიან საინტერესო იქნება ეს ტელევიზია. და მე მაინტერესებს ის, რომ ტელევიზიაში მოსვლისა და გადაცემის წაყვანის შანსი, როგორც ცნობილი, რომ ძალიან ბევრს ეძლევა. იმის იმედით, რომ ისინი გადაცემის წაყვანის დროს უფრო მეტად გაიხსნებიან. Და დაახლოებით რამდენი რჩება ამ ყველა ეტაპის გავლის შემდეგ გადაცემაში. Და ზოგადად ტელევიზიაში. Процентულად მაინც. ესე თქვათ, ესე არ გახარებული, ვინც თქვათ სპორტიდან შეიძლება იყოს 100-ვე კარგი და 100-ვე დავტოვოთ. ესე ნაკაც გააჩნია თვითონ, ხო? ზირთად მამა საქს ესე გადაწყვეტილობა, რომ თქვათ მე მგონი მესამე ნაკაც ხარ თორცები. თქვენ ერთი იყო თავიდან პირველი ნაკადი, შემდეგ იყო კომპიუტერული, ვინც გადაწყვეტა მოსულიყო, დაახლოებით 30-40 ბავში და ეხლა არის ბოლო ნაკადი, რომელიც ჯერჯერობით ყავს, მესამე ნაკადი. საიდანაც ნახევარი დაჩალობთ 40 ბავშვი 50 ასიდან. როგორც ვიცი ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს ტევ კვირკეს, ჩემი მეგობრებიც ადევნებენ თვალყურს ამ არქის განვითარებას და მე მაქვს ასეთი კითხვა, ცოტა შეიძლება არ იყოს ეთიკური, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ შეძლებს თუ არა ტევ კვირიკე ბჭყალებში მაყურებლის წარმოებას ქართული ტელეარქივისთვის, იმიტომ რომ როგორც ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს და მე მგონი რომ ალბათ თავის განვითარებასთან ერთად უფრო მეტი მაყურებელი ეყოლება ამ ტელევიზიას. და რას ფიქრობ თქვენ ამაზე? მოდით ამაზე გეტყვით იმას, რომ მე როდესაც ეს იდეა გავანდე მამას, ვიცოდი რომ მამა იყო ის ადამიანი, ვინც საქმეს როცა იწყებდა, ყოველთვის მიყავდა ბოლომდე. ამის ნათელი მაგალითი თუ გავქნა ნახე ალბათ აი ქნებით დროს ჩამორჩენილები და გეკნება ნანახი მამოსლობა. დაახლოებით 100 ეს კაცი მამოსული და თუნდაც ამ ადამიანის მობილიზება და ისე თქვა სამებისკენ წასვლა ესე მარტივი საქმე და ესეთი ადამიანისთვის მე მგონი ტელევიზიის წაძღომას არაფერი ისეთი არ არის. როდესაც ტელევიზიაში 500-600 ბავშვი ამბავია, იქ კიდე 100-ობით ხალხი იყო. მე ვფიქრობ რომ მამა გიორგის როცა რამის მიანდობა ესეთ სერიოზულ საქმეს ის აუცილებლად მიიყვანს იქამდე, რომ ხალხმა ვთქვათ ნახოს ეს ისე როგორც საჭიროა და რისთვისაც გაკეთდა ეს ტელევიზია ამ მიზანს ემსახუროს. მე ვფიქრობ, რომ სხვა ტელევიზიებს იმითო წაართმევს, რომ ხალხ მოუბეს და ალბათ ტელევიზორის ყურება, იმიტომ რომ ყველგან გადის ვთქვათ პოლიტიკურია თუ საინფორმაციო რაღაცები და ჩვენი ტელევიზია ამისგან ძალიან შორსა. არანაირი პოლიტიკური განცხადებები აკეთდება, არანაირი პოლიტიკა. ჩვენთო პოლიტიკას არასრულებს. საეთერო ბადოა თვითონ ისე არის მოწყობილი, რომ ძალიან ბევრისგან გამიგონია, რომ როდესაც ერთი გადაცემა მთავრდება და მეორე იწყება, არ შეუძლიათ რომ მოწყვიტონ თვალი და აგრძელებენ ამ ყველაფრის ყურებას და რეკლამების საზრდოობაც ძალიან მცირეა და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ტელევიზია კვირკე უფრო მეტად განვითარებული შეიძლება გახდეს, მით უმეტეს როდესაც საქმეს ასეთი ადამიანი უდგას ხარში, ასეთი ადამიანი უდგას თავში. და ერთი კითხვა მაქვს კიდევ საერთოდ. ანუ ვაპირებს თუ არა არქის ტელევიზიის ხელმძღვანელობა არქის გაფართოებას საერთოდ? შეიძლება თუ არა ტელევიზია კვირიკე რომ უფრო ფართო მასშტაბიანი გახდეს და გავიდეს რაიონებში? თუ გინდა სიმართლე, დღესაც არის მოწყობილი რაიონებში. არა, კი ვიცი მაქსიმალური საშუალებით, მაგრამ არა, ზოგადად ადგილობრივი საკაბელოების ხრევაც ქუთაისში და ბათუმში. სხვადასხვა ადგილების ათვისებას თვითონ ხდება. სიხნეცაც აქვს უკვე ისეთი ქსელები, სადაც თქოს თუნდაც რეგიონებში შეიძლება გაიყვანონ. ეს უკვე სიხნეზე და თვითონ ოპერატორებზე არის დამოკიდებული, ვიდრე ჩვენზე. ჩვენ ყველანაირად ხარს უჭერთ, ყველანაირად ვეხმარებთ ყველა თქოს საკაბელოა ის, ვისაც სურს, რომ ჩვენი ტელევიზია ჩართოს. კიდევ ბევრს თხოვთ, რომ თქოს ჩართონ, თუ არის ამის შესაძლებლობა. და ყველანაირად ტექნიკურად ჩვენ უზრუნო, თქოს დავეხმარებთ იმაში, რომ თქოს მოხდეს ჩვენი ტელევიზიის მაუწყებლობა მათ. მე ისე ბავშვების თემას დაუბრუნდები. ანუ რამდენ ხანში ერთხელ მოდიან ბავშვები ტელევიზიაში? ამას უბრალოდ ვერ გეტყვით. გაჩნია ძველი ნაკადი, როდის წავა და როდის დარჩება ის დრო, როდესაც შეიძლება თქვა ახალი ნაკადი მოვიდეს და თქვა ყველა ბავშვი ხო ჭირდება დრო რაღაც რო ჩაიწეროს გადაცემა. დაახლოებით ალბათ 3-4 თვეში ერთხელ ხდება. არ ვიცი მომავალი როდის იქნება. ეს მამას გადასაწყვეტია უფრო. და იყავი თუ არა უკვე თბილისის ყველა სკოლაში?
ara Tbilisi skolashi aqopilo zirtadat iqo tavidan tsentraluri ubnebi da es imit iqo gamoçoli ro beori bavshi ver modiot da tvats sheloba ver mosliqo gare ubnebi da amiton am mifikra tsentraluri ubnebi ikneba iseti adgilebs sadats upro sheizleben bavshebi mosvas upro tavispodi Julian grafikshi sajdebian tvats ar gaujerobot nakhvarsat adre mosla rogorc ყველას ვალდებულება ეს და შინაგანზეში გვიწერი რომ ყველა გადაცემის წამყვანი უნდა მოვიდეს რაღაც გარკვეული დროით ადრე და თქვათ სტუმრის პატივის ამ და ბევრი რამ თქვათ რამდენად რთულია ასე თუ ისე მაინც ხელმძღვანელობთ ხომ ასე თუ ისე რა უხელმძღვანელო ამდენ ბავშ რომლებიც სულ ახლა იდგამენ ფეხს ტელევიზია სატელევიზიო სივრცეში ჩვენ ყავს საინიციატივო ჯგუფი რომელიც ამაზე მუშაობს ერთადად იქაც ბავშვები არიან ძალიან რთულია სიმართლე რომ გითხრათ და რავი ბევრი ისეთია რომლის გაშვებაც გვიწევს ხოლმე სამწუხაროდ იმიტომ რომ ვერ ზდებიან ესე რომ თქვათ შეიძლება სხვა ყველა მოთხოვნას აკეთებენ თუნდაც კარგად მიყვეთ მაგრამ სხვა მხრივ აქვს თქვათ არ არის მოწესრიგებლები ვერ მოდიან დროზე ჩვენი ტელევიზია მომხრიან ყველა თქვათ დროზე მოვიდეს იმიტომ რომ ყველა საქმე სჭირდება დროზე გაკეთება იმიტომ რომ თქვათ თუ ერთ გადაცემა გადაიწია სხვა გადაცემებსაც შეიძლება ხელი და ბუნებრივია ჩვენი სადავიზია ეს ნამდვილად არაწყობს რადგან ჩვენ ძალიან ბევრი პირდაპირ ეთერში გვაქვს უკვე და ნებისმიერი ჩაწერილი გადაცემა აუცილებლად გავა ხო ანუ ყველა გადაცემა მიუხედავად მისი შეიძლება და მამას სურს რომ ყველა ბავშვი ქონდეს თუნდაც არქივის სახით თუ წავიდა ტელევიზიიდან ის გადაცემები რომლებიც თქვათ ჩაიწერა იქნება ტელევიზიის ეთერში და ტელევიზიის არქივში აუცილებლად არჩება რა თქვათ თუ დაჭირდა აუცილებლად გადაცემა ჩემი ეს ძალიან კარგი ისტორია და ამიტომ ეს ტელევიზია რომ ბავშვებს აძლევს ანუ მოზარდებს შანსი განსაკუთრებით იმ მოზარდებს რომელსაც მომავალში ჟურნალისტად უნდათ გამოს რომ გამოვიდნენ ჟურნალისტები. კი, ბევრია ასეთი სხვა შორის და უკვე ჟურნალისტობაზე ვინც სწავლობს ასეთებიც ბევრი ხო. მე ვფიქრობ საერთოდ ძალიან ბევრი ჟურნალისტ გაზრეს კვირიკე და რაც თავარია ის ადამიანები ვისაც სურს თქვა ამ პროფესიის დაუფრება უფრო მეტ გამოცდილება შეიძლება ამ ტელევიზიაში რადგანაც აი ეს არის და აქედან იწყება ყველაფერი მე ასე ვფიქრობ რა. დიახ, ესე ვფიქრობ და მე მგონი მალე სულ აქს დარჩებიან და ასე დარწმა. აი ერთი კითხვა მინდა დაგისვანიკა, რამ ძალიან მომწონს ყველა გადაცემა, მაგრამ ამ ეტაპზე რომელ გადაცემას გამორჩევდი ტევე კვირიკეს საეთერო ბადიდან? ძალიან რთულია გამორჩევა, მე და რომელს ჭირდება ასე ვთქვათ დახვეწა რა ვფიქრობ. ძალიან რთულია ესე ვთქვათ გამორჩევა, იმიტომ რომ ერთი გადაცემას აი მეც ვარ. არა იმ მე შეიძლება ითქვას რომ მეცნიერული ჩემი გადაცემა საინფორმო ანუ საინტერესო სხრი მე როგორც წამყვანი დიდად კარგი წამყვანი არ ვარ უბრალოდ როგორც გადაცემა მე ძალიან მომწონს ჩემი გადაცემა და კიდევ მომწონს გადაცემა კიდევ საუბარი მოძღვართან და ეს შეკითხვა მოძღვარს იმიტომ რომ ძალიან ისეთი ინფორმატიული და შეიძლება ისეთი კითხვებზე გაეცეს პასუხი რომელიც ბევრს აინტერესებს ასევე ყოს არქიდიაკონი სამების მამა დემეტრე რომელსაც ძალიან კარგი გადაცემა მოყვეს ბავშვებისთვის ახალგაზრდობის გითახვის ახალგაზრდობის ასე ვთქვათ სულიერებას ნამდვილად ანვითარებს ეს ტელევიზია და იმედია რომ უფრო წარმატებული გახდება და გაფართოვდება რაც თავარია რა ასაკი შეზღუდულია ყოველს აქვს შესაძლებლობა ძირითადად მაინც ჩვენ ვართ ორიენტირებული ბავშვებზე ახალგაზრდებზე ესე ვთქვათ თინეიჯერებზე ანუ სადღაც 13-დან 18-მდე უფრო მე 19-ე კლასელებიც არის ორიენტირებული ჩვენი ტელევიზია. იმიტომ რომ მე 10 კლასის შემდეგ უკვე უწევთ თქვათ ერთიანი ეროვნული გამოცდების მომზადება და იმდანაც ვერ აღარ ახერხებენ. მე 19-ე კლასელები და მე 10-ე კლასელები უფრო თავისუფლად არიან და თითქოს ეს თქვათ ჰაერივით არიან. დიდად არ აქვს თქვათ დროის შეზღუდვა და ეს ისევით კლასელებს უკვე უჭერს თქვათ დროში მოსვლა ზოგს. თქვათ ბევრი მასწავლებელი ყავს ზოგს კიდევ ის უბრალოდ არც ალია რა თქვათ მომიდეს თქვენ თვით რომ მაქარიანი ისეთი ბავშვებიც რომლებიც უკვე სწავლობენ ჟურნალისტიკულ ფაკულტეტზე და მათი არჩევა როგორ ხდება ანუ გასაგებია რომ სკოლის ბავშვების არჩევა ხდება თვითონ სკოლებში მიდიხართ და იქედან ეს როგორ არის ანუ ჩვენს ტელევიზიაში სამ ეს ბავშვები მოვიდნენ ესე ვთქვათ დიდები სტუდენტები უკვე ისინი მამამოს გადაცემაში იყვნენ სხვადასხვა გადაცემებში და მამამოს მოსწონდა ისინი ამიტომ
როგორც ტელევიზია დაარსდა, მათაც შეეხმნენ და დაპატიჟეს, როგორც თქვა, წამყვანი, როგორც თანაწამყვანი. მათაც მოეწონა ტელევიზია და მე გადაცემაც მოეწონა და დარჩნენ ბოლოს. მე საავტორო გადაცემები გააკეთე ზოგიერთმა. შეხოთაშორის ერთ-ერთ ჩვენი წამყვანი სულ ბავშველდება და კარგია. მიულოცავთ აუცილებლად. ძალიან მე სტუდენტი ასე. ძალიან რთული მოვალეობა დაუკისრებია თავისთავის, მაგრამ მედია თავს გაართ. მეორე ბავშვი ესე. მეორე. ძალიან კარგი, მიულოცავთ აუცილებლად. ინფორმაციის გავრცელება რა მხრივ ხდება? გარდა იმისა, რომ ეს არის ტელევიზია, ხო? Facebook-ზე არის ეს დადებული, ხო? დიახ, Facebook-ზე და YouTube-ზე, ასევე სხვა ესე ვთქვა, გვერდებს ფლობ და იქაც ვაზიარებთ ხოლმე შეძლებს დაგვარათ, მაგრამ ბუნებრივია ძალიან ძნელი ამდენ ვიდეოს ერთად გასაერება, ამიტომ ძირითადად YouTube-ის საშუალებით ვრცელდება. დებთ ხოლმე გადაცემებს და ყველა შეუძლია გადაცემა ნახოს თავის ფოტო. ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა და ნიკა, მე მინდა კითხო ესეთი რაღაც. რას მე მინდა შენი აზრი თქვა, რას უსურვებ ტევე კვირიკეს? იმას რომ თქვათ გაფართოებული იყოს, დაწავდეს სხვა ქართულ ტელევიზიებს და თქვათ, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი ბავშვს გაეოს ეს სკოლა, ესე ვთქვათ. მე ვთქვი, რომ ეს არის სკოლა. იმის რომ გახდე თქვათ პატარა ჟურნალისტი. ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის რეალური შესაძლებლობა, რომ ისწავლ ის, რაც სხვაგან შეიძლება არც გქონდა შანსი, იმიტომ ხარ ტელევიზიაში რეალური ჩაწერა მის, ის განაცემა რეალურად გადის ეთერში. ხალხმა შეიძლება გეყუროს და გახდე პოპულარული, გეეძლება შანსი ბევრი ამის და ყველას უსურვებ ისაც სურვილი აქვს, რომ აქ მოვიდეს. ერთი განაცემა მაინც აიყვანოს ჩვენთან ერთად, ნახოს რომ ვისაც შეუძლია თქვათ დაუტოვოთ აუცილებლად და ვისაც არ შეუძლია თვითონაც მიხვდება, რომ თქვათ განაცემის აყვან მისი ესე ვთქვათ სტილი არის და თუ ჩვენ გადაწყვეტებით არა თავისი წავა. სანამ გადაცემა დასრულდება იქამდე, მე მინდა თვითონ გითხრათ დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს იდეა არის თქვენი, რადგან მე აი სულ მინდოდა, ეხლა სანამ ამ ხელა ვიქნებოდი, სულ მინდოდა იქამდე რომ ყოფილიყო ისეთი გადაცემა, სადაც თვითონ ჩვენ მოზარდები მოახერხებით საკუთარი თავის რეალიზაციას და ასევე ეს არის თვითონ ჩემთვის ეს ძალიან დიდი გამოცდილება, რადგან რო გავიზრდები ვაპირებ რომ ჟურნალისტი გამოვიდე და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ეს კარგ საქმეს აკეთებთ. უღურმეს მადლობა ნიკა სტუდიაში მობზანებისთვის. ეს იყო გადაცემა საუბრების სტუდიაში. ჩვენი სტუმარი იყო ნიკა კოლბაია. გადაცემას უძღვებოდი მე, ივანე ყიფიანი, კატო გუდუშაური და მარიამ ჩიქოვანი. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.